ახლა M1 ცოტა გააძლიო და ისე ვერ იყიდი. გაძლიერებული M1-იანი იზი და იყიდო. 18000 ღირს. ჩემთან პირდაპირ. ჩემთან 18000 რომ ღირს. 18000, მოიცა ვნახავ აბა. მაგ მე მოკალი ცოტა. შევიდეთ აქ, იზი, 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 სადაა ეს? სად არის? აა, აგ, აგ. ჩემთანაც 18000-ია ჩემთანაც. ჩემი საყვარელივე აიფონი არის ეგ. ეს რა? ტანკში შევცვალე. მართლა? აუ, სხვა ტანკში შევცვალე კი არა. იგი და შევცვალე და. მოიცა, მე ცოტა ხანში მოვალ. ბიჭო, დიქტატორი ვიყიდო თუ რავი რა, არ ვიყიდო. მოიცა, ვნახო აბა, აუ, დიქტატორი რომელსაც ქვია, ჩემთან რუსულად ჩავდე. ტიტან რომ აწეგე. დიდი არის და 71 მეტი აქვს სპიდი M0-ზე. და 160 ღირს მე მგონი. 60 თუ 6000? არა, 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 არა. მე M1, ანუ M0-ზე აქვს 71 სისწრაფე და ცოტა მაღალი არის. კი, კაცო. შიგნით ხარ? წაგან გამოვედი შემთხვევით, ანუ გარაჟში შევდიოდი და ნოლს დავაჭირე. გინდა იყო ბათუმში თუ არა და შემთხვევით არას დავაჭირე. აა, ხო, ვიცი. იქ იქ დააჭირე რა. ხო, გამოდიხარ. არა, რაც არეული, ადრე პირიქით იყო. ნოუსთა დაგეჭირა და ისე იყო და ახლა შეიცვალა, ალბათ კითხვაზე. აუ, ვულკანი მეზიზღება ყველაზე მეტად. და ვერ ხვდები საიდან მოდიან, ისე გიწყავენ. აი სმოუკი და ნერვების ამშლელია, ვერ ხვდები საიდან გესვენ. ო, მე დავინახე. მაგრამ ისე შორს იცვლიან, რომ ვაი დედა. იგი ერთი რამდენიმე დღე იყო ტანკი ონლაინში დაკეტეს, იგინე ქვია. აღარ შეიძლებოდა იმ დღეს შესვლა და ალბათ მაგაზე იყო მთელი დღე გაკეთება. ხო, ვიცი. აღარ მიშვებდი. 13 საათი მოუნდეს. რა? 13 საათი უნდოდა რომ გაეკეთებინა. დილას გააკეთეს ეგრე. 20 წინადობა უნდა ალბათ თორემ, მაგაც 13 საათი ის რა აქვს. ანუ 11 ალბათ არსებობს დაწვები იგენის გამოჩენა და ასეთ ხო. ახლა მე ზუსტად ვაკეთე 0 2 სიცოცხლე მექნება სადღაც. Double kill. მოკლეს. ჯანდაბა წამართეს დილე. ია. პა! ეს საერთოდ დარტყმებს არ იყენებდა. ხო, ზოგიერთი მე ორი კომპიუტერი მაქვს სახლში, ორივე ნოუთბუქია და ერთი კომპიუტერში მიწოდავს, შეიძლება მასაც მას დაემართოს იყო. იმაში თან Skype-ში ჩემი ხმა არ ისმის შენთან, შენთან არ მოვა და მე შენს გირტყამდი, მავიწყდებო მერე. ო, ნული სიცოცხლე ისევ და ორი კაცი. აა. ხო. სლიზერ იოს გადაიღებ. ვაიმე, სლიდერიოზე და აგარიოზე არ შემიძლია, იმიტომ რომ ძალიან ლაგავს. და დიერ როგორ? ეგენი ლაგავს ძალიან ჩემთან. ანუ ჭედავს რა. აა, ჩემთან რამდენი ხანი, რამდენი წელია ვთამაშობ და ალბათ არ ჭედავს ისედაც. ჩემთან ჭედავს უბრალოდ. ო. ჯანდაბა დაბლ დემეიჯი ქონდა და ლუკა 753 პრო. ახლა ვიდეოს ხომ იღებ? კი, კაცო. კიდევ შენ მოგარტყმი, თუ მოგარტყმი. ო, ნახევარზე კი ჩამომიყვანე სიცოცხლე. მე? ხო. იმას არ უსვრია, ერთჯერ მოსრულა ისიც. მე მგონი ლოლ ასე რომ მოდის, მერე ძალიან კარგად ვეღარ ხვდები ვის ურტყამ. ესეც მასეა 10 ტყვიას ერთად სროილებს. და ერთი ცალი მაინც მოგხდება. მე როგორი ეგეთი მომწონს იცი? ამ ზედა იმას X და Z-ს რომ არ ვარ, ისინი მაგრები ადიან. მოტრიალები, მოტრიალები, ესრი, ესრი. ისე არ ატრიალებს. მას მაგარია. ვაიმე კილი წამართვეს. რანაირად არ ვიცი, მაგრამ წამართვეს. ხო, ეგი ზევიდან 12 აღარ გიწერია. შეამჩნია? მთავრდება 2 წამში. კაი, ამით დავასრულებ მე და ვიდეოს. ზუსტად მაგ წამს მოვკალი ერთი. ნახე ზუსტად ერთნაირი ფული გვაქვს 202. ხო. აი ამით დავამთავრებ ვიდეოს. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ და დასუბსკრაიბეთ. და თუ გინდათ კიდე მეტი ეპიზოდი მომწერეთ. აი ისედაც გადავიღებ, მაგრამ მომწერეთ. კაი, შემდეგ ვიდეოში გნახავთ. კარგ.